ორი ტიპის front-end developer-ი არსებობს. პირველი ნაღდი OOP პროგრამისტი, რომელიც მკაცრად იცავს solid პრინციპებს და front-end development-ის ნაწილი არ არის markup-ი და ანიმაციები და უნდა იმუშაოს ინტეგრაციაზე, ლოგიკებზე და ასე შემდეგ. და მეორე ტიპი, რომელიც არის უბრალოდ UX ტიპი და აკეთებს ანიმაციებს, visual effects და ასე შემდეგ. ჩემი მოკრძალებული აზრით, front-end developer-მა უნდა იცოდეს ორივე ნაწილი, როგორც პროგრამირების მხარე და ინტეგრაციები, ასევე UX ლოგიკების წერა და ანიმაციების წერა, მათ შორის კომპლექსური ანიმაციების კეთებაც. რადგან იდეაში ორივე კლიენტის მხარეა და არ უნდა დავიწყოთ ის, რომ markup-იც და ანიმაციების front-end-ის ნაწილია. დღევანდელ ვიდეოში შევეხებით ანიმაციების თემას, თუ რა გზა არსებობს იმისთვის, რომ front-end-ში გავაკეთოთ ანიმაცია, ვნახავთ თუ როგორ კეთდება ნულიდან basic ანიმაცია CSS-ით და როგორ შეიძლება გაკეთდეს კომპლექსური ანიმაცია, სადაც გამოვიყენებთ Canvas. აჩვენებთ ყველა შესაძლო მეთოდს და ვარიანტს, როგორც native გზებით, ისევე ბიბლიოთეკებით და framework-ებით, თუ რა საშუალებები არსებობს დღესდღეობით, რომ გავაკეთოთ ანიმაცია front-end-ში. თავდაპირველად გამოიწერეთ არხი, თუ ახლები ხართ, თუ ძველები ხართ და ლაიქეთ ვიდეო, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ჩემი ხშირი მაყურებელია, ან დიდი ხნის მაყურებელი, ისედაც ალაიქებთ, მაგრამ ახლებსაც გთხოვთ რომ დაალაიქოთ. ეს არხს ძალიან დაეხმარება და ასევე მე. თუ მოგწონთ რასაც ვაკეთებთ, რა განიხილეთ Patreon-ის წევრობა და შემოგვიერთდით Discord server-ზე. ახლა კი დავიწყოთ. კარგი, ახლა გადავინაცვლოთ desktop-ზე და დავიწყოთ ყველაზე basic პრინციპით, სადაც შეგვიძლია ელემენტარული ანიმაცია გავაკეთოთ. ეს შეგვიძლია გავაკეთოთ CSS-ის გამოყენებით. მოდით გავაკეთოთ მარტივი ანიმაცია. მოკლედ აქ გვაქვს ჩვეულებრივი ტრადიციული HTML დოკუმენტი, ნუ აქეთ CSS-ი და შემდეგში დაგვჭირდება JavaScript-იც, ამიტომ წინასწარ გავამზადეთ. კარგი, მოდით გავაკეთოთ რაღაც ელემენტარული წრე და ეს წრე გადავაადგილოთ მარცხნიდან მარჯვნივ CSS-ის გამოყენებით. ამისთვის მოდი გავაკეთებ უბრალოდ divs, რაღაც კლასით. ნუ, კარგი, მოდი box-ი იყოს. აი ესე, ეხლა გავსტილოთ box-ი, რომელიც იქნება მოდით width-ი უბრალოდ 100 პიქსელი. height-ი 100 პიქსელი და background color-ი, ნუ, წითელი. ოკეი. და ჩვენ აქ გვაქვს ჩვეულებრივი box-ი. კარგი. პირველ რიგში, იმისთვის რომ CSS-ში გავაკეთოთ ანიმაცია, ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ keyframe ჩაშენებული keyword-ი, რომელიც გვაძლევს სწორედ ამის საშუალებას. უბრალოდ ცალკე შეგვიძლია დავწეროთ keyframes. და პირველ რიგში keyframe ანიმაციას უნდა დავარქვათ სახელი. მოდით იყოს უბრალოდ move box, რაღაც move-box და აქ გვაქვს რამდენიმე option-ი. ნუ პირველი ყველაზე მარტივი solution-ი არის რომ გამოვიყენოთ from და to ბლოკი, ამისთვის წერთ from, შემდეგ to და უმარტივესი გასაგებია, რომ აქ from-ში იწერება საწყისი წერტილი, საწყისი სტილები თუ დაწყების დროს რა გააკეთოს და თუ არის უკვე site-კენ წავიდეს. მოდით უბრალოდ გავაკეთოთ ეგეთი რაღაც, რომ მოდი margin left-ი შევცვალოთ, ამისთვის margin მაგალითად 0 პიქსელით და დამთავრდეს კი არა და უფრო სწორად წავიდეს. მოდი 200 პიქსელი. აი ესე. ეხლა რა ხდება ეს, რომ დავასევოთ, რა თქმა უნდა, აქ არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ თვითონ box-ის, ასე ვთქვათ, კლასს არ აქვს მითითებული ეს ანიმაცია. ამიტომ ძალიან მარტივად ესე უთითებთ animation და პირდაპირ ანიმაციის სახელი შეგვიძლია გამოვიყენოთ აი აქ move box და ეხლა უკვე შეგვიძლია ვნახოთ შედეგი. მაგრამ ხო, შედეგს ვერ ვნახავთ, სანამ უბრალოდ animation speed-ს არ გავუწერთ. ამისთვის შეგვიძლია გვერდით მივუწეროთ, მაგალითად ეს იყოს სადღაც 1s-ი, აი ესე. და ვუალა, ჩვენ მივიღეთ ანიმაცია. აი refresh-ზე უკვე გვაქვს ანიმაცია. ნუ შეგვიძლია ეს უფრო ავასწრაფოთ, მაგალითად 0.5 სეკუნდზე თუ ჩამოვიყვანთ და უფრო სწრაფი იქნება. ხო, ეს animation keyword-ი გვაძლევს საშუალებას, რომ უშუალოდ ერთ ხაზზე დავწეროთ animation name-ი, animation speed-იც, მაგრამ თუ დალაგებულად გინდათ წერად, შეგიძლიათ animation name-ისთვის ხოლმე, ნუ animation name-ი გამოიყენოთ და animation duration, ჩვეულებრივად და უკვე speed-ი შეგიძლიათ გაწეროთ, მაგალითად 1s-ი და იგივე შედეგი გვექნება. პირველი რჩევა რაც შემიძლიათ მოგცემთ, რომ არასდროს ანიმაციების დროს სადაც movements იყენებთ margin left-ი, margin top-ი და ეგეთი რაღაცები არ გამოიყენოთ, იმიტომ რომ ეს იწვევს sticky effects და smooth-ი არ არის. ამისთვის CSS-ში გვაქვს transform keyword-ი, რომელიც შეიცავს transform, translate x, y, scales და ასე შემდეგ, რომელიც ბევრად უფრო smooth effects გაძლევთ. აი მაგალითად აქ შეგვიძლია დავწეროთ transform, translate მაგალითად 0 პიქსელიდან წავიდეს, ნუ 200 პიქსელზე. და რეკომენდირებულია რომ ის ასე ვთქვათ HTML ელემენტი, რომელზეც CSS keyframe ანიმაციას ვაკეთებთ, იყოს position absolute. აი ესე. და ეხლა მივიღეთ უფრო smooth effects. ნუ ამას ეხლა შეიძლება ვიდეოში
ასე ვთქვათ, ნაკლებად იგრძნობთ, მაგრამ რეალობაში რო გააკეთებთ და კარგად დაადებაგეთ, მიხვდებით, რომ transform-ით გაკეთებული ანიმაციები ბევრად უფრო smooth-ი არის. Okay, ნუ აქ გვაქვს კიდევ უამრავი option-ი, მაგალითად თუ ეს გვინდა infinity იყოს, animation count-ი გვაქვს მაგალითად infinity, სადაც უსასრულო იქნება ეს ჩვენი ფუნქცია და ნუ კიდევ უამრავი mode-ი, მაგალითად როდის გაჩერდეს, როდის არ გაჩერდეს და ასევე გვაქვს, კაი, აქ როგორც გითხარით, ყველაზე basic არის from და to block-ი, მაგრამ შეგვიძლია ასევე პროცენტულად განსაზღვროთ, თუ რა პროცენტზე რა გააკეთოს და შემდეგ რა, ანუ საწყისი, შუა ნაწილი, შემდეგ მეოთხედი ნაწილი დასრულება და ასე შემდეგ. ამისთვის შეგვიძლია ეს განსაზღვროთ პროცენტულად. ნუ პროცენტი უნდა ვიღოთ 0-დან 100%-მდე. მაგალითად დავწეროთ ეგეთი რაღაცა, რომ 0%-ის ბლოკი, საიდანაც დაიწყება, მოდით იყოს 50%, ანუ შუა ნაწილიც განსაზღვროთ და ნუ საბოლოო 100%. და მოდით უთხრათ ეგეთი რაღაცა, რომ 0%-ზე როცა არის, ანუ საწყის წერტილში, ნუ translate x-ი იყოს 0 პიქსელი და background-ი იყოს წითელი. 50%-ზე მივიდეს 100 პიქსელზე და მოდით background-ი გახდეს მწვანე. და როცა უკვე საბოლოო წერტილში მივა, ანუ 200 პიქსელზე დავუშვათ, სადღაც აი აქ გახდეს orange background-ი. და მოდით ახლა ვნახოთ როგორი ანიმაცია გამოვა. აი, იდეაში 3 სტეპი გამოიყო და ნუ აქ გვაქვს ეფექტი, რომ თითქოს მარჯვნივ უბრალოდ შუა ნაწილში მიდის, მერე ჩერდება და მერე აგრძელებს. ამისთვის შეგვიძლია linear mode-ი გამოვიყენოთ. ამისთვის არსებობს animation timing function-ი და linear-ი, ანუ ნებისმიერი transition-ის გარეშე უბრალოდ აი ესე სტიკად გააკეთებს იმ ანიმაციას, რასაც აი აქ უბრძანებს და მივიღებთ აი ესეთ შედეგს. Voila, ჩვეულებრივი ანიმაცია. ნუ რა თქმა უნდა, აქ არის linear-ის გარდა cubic bezier-ი, რომელსაც custom transition-ი გადაეცემა და ნუ ეს cubic bezier-ი თვითონ იდეაში ანიმატორმა უნდა მოგაწოდოს ამის cubic bezier-ი, ვინც იდეაში პროტოტიპი შეგიქმნათ ამ ანიმაციის, რომელიც უნდა გამოიყენოთ ვებში, ხშირ შემთხვევაში ამას აკეთებენ Adobe After Effects-ში. არსებობს კიდე online tools-ები, რომელიც ამ cubic bezier-ებს, ასე ვთქვათ, ვიზუალურად გაგაკეთებიებთ. ხო, აი ზუსტად ამას ვიძახდი, აი აქ შეგიძლიათ განსაზღვროთ, თუ როგორი ანიმაცია გინდათ, აქედან გატესტოთ, როგორი transition-ით და აი აქ იწერთ cubic bezier-ის კოდს და copy paste-ით გადმოიტანთ CSS-ში და მიიღეთ იგივე transitions, რასაც აი აქ chart-ი თუ რა ქვია, არ ვიცი ამას რა დავარქვა, აქედან განსაზღვროთ. Okay, როგორც მივხვდით, ეს არის უმარტივესი გზა თუ CSS-ით როგორ გავაკეთოთ ანიმაცია და თუ რა ანიმაციას გააკეთოს, მარჯვნივ წავიდეს, მარცხნივ scale-ი შეუმცირდეს, გაიწელოს თუ მოიწელოს, თუ რა ქნას, ამას უკვე წერთ keyframe-ში. ხა რა ხდება, როცა ოდნავ კომპლექსური ანიმაცია გვაქვს და CSS-ი ამაში ვეღარ გვეხმარება და ანიმაციაში უკვე რაღაც ლოგიკა დევს, გულისხმობ კონკრეტულად რაღაც წერტილში რომ მივა, იქ უკვე სხვა რაღაც გააკეთოს, ან საიტზე რაღაც ივენთი გამოიწვიოს, ან ასე შემდეგ, რაც უკვე პროგრამირებასთან ასოცირდება. აქ უკვე საქმე შემოდის JavaScript-ი და ეხლა გაჩვენეთ რა მეთოდები გამოიყენება იმისთვის, რომ JavaScript-ით მოვახდინოთ HTML ელემენტის ანიმაცია. ეხლა როგორ უნდა ავამოძრავოთ JavaScript-ში ნებისმიერი, ასე ვთქვათ, HTML ელემენტი. ნუ ამისთვის ცხადია, რომ გჭირდება ფუნქცია, რომელიც ყოველთვის გაეშვება და ესეთი ალბათ პირველი გახსენდებათ set interval-ი და რატომაც არა გამოვიყენოთ, მაგალითად set interval. ალბათ speed-ი იყოს 0.1 მილიწამში ერთხელ. და მე რო აქ დავლოგო ხა console.log რაღაც hello. როგორც ხედავთ, აი ეს hello ილოგება საკმაოდ ბევრჯერ. ანუ შემოდის აი ამ ფუნქციაში. კარგი. პირველ რიგში, რადგან HTML-ზე გვინდა დომის манипуляცია, ვიცით რომ უნდა მოვიპოვოთ მას ეწოდომა, ამიტომ box-ი შევინახოთ სადღაც აი აქ ცვლადში. const box უდრის document წერტილი query selector box. და მორჩა, box-ი ეწოდომა გვაქვს. და პირველი ყველაზე პრიმიტიულად რაც შეიძლება რომ JavaScript-ით ავამოძრავოთ HTML ელემენტი, ამისთვის არის იდეაში style-დან გამოვიძახოთ რაღაც. პირველ რიგში შევქმნათ რაღაცა x ცვლადი, რომელიც default-ად 0 იქნება და შემდეგ გავზრდით, ანუ const x, უпростоრად let x უდრის 0-ს და როცა set interval-ში შემოვა, ასე ვთქვათ, ეს x-ი გაიზარდოს 1-ით. და შემდეგ ეგ x-ი უნდა მივანიჭოთ უკვე კუბის x. და ეს შეგვიძლია იდეაში style-დან გავაკეთოთ box.style-ი, ამოვიღოთ მაგალითად margin left, რომელიც უდრის აქ შეგვიძლია ლიტერალები გამოვიყენოთ. იდეაში ამ x და გვერდით პიქსელი მივუწეროთ. და voila, როგორც ხედავთ, ჩვენი კუბი მოძრაობს. ნუ
ამას თუ იდეაში დავაკლებთ, მაგალითად 20-ზე დავიყვანთ, ბევრად უფრო სწრაფად გავა, იმიტომ რომ უფრო სწრაფად შემოვა, ანუ set ინტერვალი უფრო ხშირად გაიშვება. და ეხლა მარტივი ანიმაცია გავაკეთეთ JavaScript-ზე. მაგრამ რა ხდება ეგ? ეს არის ძალიან პრიმიტიული მიდგომა. ანიმაცია ცოტა ბინძური გამოდის და თუ კარგად შეხედავთ, საერთოდ არაა smooth-ი. ამას კიდე რამდენიმე ფაქტორი განსაზღვრავს. პირველი, merging left-ი რაზეც წეგან გესაუბრეთ, აქ transform translate უნდა გამოვიყენოთ და ოდნავ უკეთეს შედეგს მოგცემს, მაგრამ აი ეს set ინტერვალი თლად რეკომენდირებული არ არის, რომ ანიმაციებისთვის გამოვიყენოთ და ამისთვის არსებობს JavaScript-ში ჩაშენებული მეთოდი animation request frame. ამისთვის ვაკეთებთ ეგეთ რაღაცას. const start animation რომელიც არის ესე ჩვეულებრივი arrow function-ი და აქ უკვე შეგვიძლია გამოვიზახოთ window request animation frame-ი და ამას გადავცეთ თვითონ აი ეს ფუნქცია და ფუნქციის გარეთ გამოვიზახოთ, იგივე, ასე ვთქვათ, მეთოდი, რაც აქ დავწერეთ. და ამ შემთხვევაში აი ეს ბლოკის ნაწილი animation here დავაკომენტაროთ. აი ეს ბლოკის ნაწილი არის ჩათვალეთ უსასრულოდ შემო აქ. აი console და როგორც ხედავთ, აი ეს hello ძალიან სწრაფად ილოგება და რადგან ეს ფუნქცია არის საკმაოდ სწრაფი, სწორედ ამიტომ არის რეკომენდირებული, ასე ვთქვათ, ანიმაციებისთვის. და აი აქ უკვე შეგვიძლია გავწეროთ რაღაც box, style, transform, აქ არასწორად გვიწერია, translate უნდა გვეწეროს და ეგა. ეხა ანიმაცია არის ბევრად smooth-ი. და რაში გვეხმარება ეხა ეს JavaScript-ი? იდეაში JavaScript-ი გვეხმარება იმაში, რომ წეროთ უკვე ლოგიკები და ოდნავ უფრო კომპლექსური ანიმაციები დომში. აი მაგალითად, მე აქ შევიძლია რაღაც ლოგიკის მერე დავწერო, რაღაც თუ x-ი ნაკლები ან რაღაცა გაჩერდეს ან რამე სხვა გააკეთოს. ამისთვის მოდი ვნახოთ სად გვინდა გაჩერება, ამისთვის დავლოგავ ეხა მე x. აი ესე, აი სადღაც მოდი 200-ზე რომ მივა გაჩერდეს, ამიტომ შემიძლია ეგეთი რაღაც გავაკეთო, რომ ან იდეაში მოდი თავიდან დაიწყოს. მაგალითად if x-ი მეტი ან ტოლი 200-ზე, x-ი გახდეს 0. აი ამ შემთხვევაში თავიდან დაიწყებს. აი როგორც ხედავთ 200-ზე მივიდა, შემდეგ 0 გახდა და თავიდან გაიზარდა x-ი. და ხო, რეალურად JavaScript-ში უფრო ცვლი კოორდინატებს და ამ შეცვლილ კოორდინატს უკვე CSS-ით ანიჭებ, ასე ვთქვათ, ოღონდ ისევ JavaScript-ით. რეალურად აქ მინდოდა მეჩვენებინა, რომ მთავარი მუღამი იმის რა კორიც უნდა გააკეთო, სადაც ეს ყველაფერი უნდა დაჩეინჯდეს. ამას არ აქვს ახლა დიდი მნიშვნელობა ამ დაჩეინჯებულ CSS-ით მიანიჭებ თუ CSS-ში ცვლად შექმნი თუ ასე შემდეგ. მთავარი მუღამი არის request animation frame-ი. და რა იქნება აქ იდეალური კოდი, რითაც შეიძლება ყველაზე smooth ანიმაცია მიიღო, მიუხედავად იმისა, რომ ეს საკმაოდ კარგი პრაქტიკაა, გულისხმობ transform-ის გამოყენებას და request animation frames. თუ გინდათ best performance-ი, ეს შეგვიძლია გავაკეთოთ computed style-ებით, რითაც შეგვიძლია CSS-ში შევცვალოთ ცვლადი და ის უკვე მინიჭება აღარ დაგჭირდება, JavaScript-ის ხართ ხოლმე შევცვლით და ეს ცვლადი უკვე ავტომატურად მინიჭებული იქნება CSS-ზე. მოდით გავაკეთოთ ამის მაგალითიც. გვიძლია გავაკეთოთ ეგეთი რაღაც, აი ეს ნაწილი შეგვიძლია წავშალოთ box-ზე, წვდომაც ამ შემთხვევაში ჩვენ აღარ დაგჭირდება, რაც ძალიან კარგია. იმიტომ რომ მაქსიმალურად CSS-ისკენ მიდის დატვირთვა, უბრალოდ JavaScript-ით იმ კოორდინატებს აკონტროლებ, რაც უშუალოდ ცვლილებას განახორციელებს HTML ელემენტზე. და როგორც კოდექსივით გვაქვს, რაც CSS-ით კეთდება, უნდა გაკეთდეს CSS-ით, იმიტომ რომ უფრო მეტი პერფორმანსი აქვს და რაც შეიძლება ნაკლები JavaScript-ი. კაი, მოდით CSS-ში გავაკეთოთ ეხლა ცვლადი, აქ შემოვიტანოთ root-ი და ცვლადი გავაკეთოთ რაღაც, რომელსაც ერქვია მაგალითად position x-ი. და default ამის მნიშვნელობა იქნება 0 პიქსელი. და იქ დავსეტოთ default-ად ეს მნიშვნელობა, მოდი position absolute იყოს და transform translate x-ი და აქ გადავცეთ var და ეს ჩვენი position x. და არაფერი არ მოხდება, ეხლა რომ დავაინსპექტოთ ეს ჩვეულებრივად, ამას გადაეცა transform translate position x-ი, რომელიც არის აი აქ 0 პიქსელი. და ეხლა გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. აი, ბევრად უფრო შემცირდება ეხლა კოდი და პერფორმანსიც გაიზრდება წინასთან შედარებით. პირველ რიგში შემოვიტანოთ root-ი, ამისთვის ვაკეთებთ const root ეს უდრის document წერტილი document element-ი შეგვიძლია გამოვიყენოთ, სადაც აი აქ უკვე დავინახავთ აი ამ roots. აქ x-ის გაზრდა ისევ მოგვიწევს და
გავაკეთებთ ეგეთ რაღაცას. უბრალოდ სვლად შევუცვლით ახლა მნიშვნელობას roots წერტილი style-დან ამოვიღოთ set property მეთოდი და პირველ პარამეტრად გადაეცემათ სვლადის სახელი და მეორე პარამეტრად გადაეცემა მნიშვნელობა თუ რა მნიშვნელობა ჩაისეტოს. ნუ სვლადის სახელი არის ეს და ჩვეულებრივად string-ად გადავცეთ და მეორე პარამეტრად ნუ ცხადია უნდა გადავცეთ x-ი. ხო, უბრალოდ აქ არ უნდა დაგვაუწყდეს რომ CSS-თან გვაქვს საქმე, ამიტომ უბრალოდ x ვერ გადავცემთ, ლიტერალებით შეგვიძლია ნუ x გადავცეთ და გვერდით პიქსელი მიუწეროთ და როგორც ხედავთ მივიღეთ იგივე შედეგი. განსხვავება არის ის, რომ არანაირი access-ი ანუ წვდომა ელემენტზე არ გვჭირდება და არაფრის სტაილის შეცვლა, უბრალოდ საკმარისია სვლად შევუცვალოთ მნიშვნელობა და რადგან სვლადი აი აქ გვაქვს გამოყენებული, ავტომატურად ჩაისეტება CSS-ით. ეს არის იდეალური გზა, თუ DOM-ში როგორ გავაკეთოთ ანიმაცია და როგორ ავამოძრავოთ რაღაც ისა, რომ ქონდეს მაქსიმალურად smooth ეფექტი და მაქსიმალურად დიდი პერფორმანსი. კარგი, რა ხდება, როცა ოდნავ უფრო კომპლექსურ ანიმაციას ეხება საქმე? როცა იმაზე უფრო მეტი ანიმაცია ვიდრე რაღაც ბოქსის გადაადგილება, დასქეილება, პრიმიტიული rotation და position-ების განსაზღვრა, რაც იდეაში წეგან გავაკეთეთ და გვჭირდება რაღაც დაუშვათ line-ის გავლება, ან მოხვევა, წრის ოდნავ, ასე ვთქვათ, კომპლექსურად ქცევა და ასე შემდეგ. ნუ გაჩნდა იდეაში ანიმაციის მაგალითად. ამ შემთხვევაში საქმეში ერთვება SVG. SVG არის რაღაც გრაფიკული ვექტორული გამოსახულება, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ HTML-ში და რომლის манипулირება შეგვიძლია ასევე JavaScript-ით, სადაც ოდნავ უფრო კომპლექსური ანიმაციების გაკეთება შეგვიძლია ვიდრე, ასე ვთქვათ, ბოქსების აქეთ-იქით თრევა. მოდით გავაკეთოთ ამის მაგალითი. პირველ რიგში შემოვიტანოთ SVG ტეგი, რომელიც მარტივად შეგვიძლია ესე გავაკეთოთ, აი აქ დავხუროთ SVG. SVG-ს აქვს თავისი ატრიბუტი, ეს არის viewbox-ი, რომელსაც გადაეცემა კოორდინატები, თუ viewbox-ი საიდან სადამდე იყოს, ნუ ამ შემთხვევაში იყოს 0 0 x-ზე 600 height 200, სადღაც ესეთი viewbox-ი გავაკეთოთ. და აი აქ უკვე არსებობს სხვადასხვა ტეგი, მაგალითად, ასე ვთქვათ, field, red და ნუ ასე შემდეგ. უამრავი ტეგი, რომელიც შეგიძლიათ დასერჩოთ ნახოთ, ნუ ამ შემთხვევაში გამოვიყენებთ circle tags, რადგან ჩემი მიზანია ხა გავაკეთო snake-ის ანიმაცია. მოკლედ, მოდით გავაკეთოთ ესეთი ანიმაცია. Snake-ი უნდა შედგებოდეს რამდენიმე თითო წრისგან და ამ snake-ს გავუკეთოთ სადღაც ესეთი ანიმაცია, რომელსაც აი ესე პროპორციულად და სიმეტრიულად მიყვება აი ეს წრეები და გავაკეთოთ სხვადასხვა ფერის RGB ფერებში. საბოლოო ჯამში იდეაში საკმაოდ ოდნავ კომპლექსური და ლამაზი snake-ის ანიმაცია უნდა მივიღოთ. კარგი, ნუ აქ გავაკეთეთ SVG. აქ იდეაში circle-ის ტეგი შეგვიძლია პირდაპირ ესე დავწეროთ, მაგრამ ხელით ჩასმა არ მინდა, იმიტომ რომ ბევრი ასე ვთქვათ წრე უნდა ჩაილიყოს, ამიტომ ჯობია ეს JavaScript-ით დავაგენერიროთ. ხო, CSS-ში მოდი SVG გავსწილოთ. უბრალოდ SVG-ს ვეტყვი, რომ width-ი იყოს ნუ ამ შემთხვევაში 600 პიქსელი და height-ი 200 პიქსელი. იდეაში ეს ის ზომებია, რაც აი აქ viewport-ში გავუწერეთ. და ხო, ნუ background-ი შევცვალებოდის, იმიტომ რომ ფერადი ანიმაციები უფრო კარგად გამოჩნდეს და ნუ ჯერჯერობით აი აქ არაფერი არ გვაქვს. ეხლა დახატვას, გენერაციას და манипуляციას ყველაფერს გავაკეთებ JavaScript-ით. პირველ რიგში SVG-ზე გვჭირდება წვდომა, ამიტომ რაღაც SVG-ს სვლადი შევქნათ და query selector-ით მოვიპოვოთ წვდომა SVG. იდეაში წვდომა უკვე გვაქვს. წინასწარ გავაკეთოთ სვლადი, ანუ body სვლადი, თუ რამდენი წრისგან უნდა შედგებოდეს, ამისთვის ამ სვლადს დავარქვათ num. დაშორება ამათ შორის ესეთ სვლადში შევინახოთ. Spacing-ი იყოს მოდი 10 და გვჭირდება segment-ის array, ანუ მასივი, სადაც აი ამ ყველაფერს ჩავყრით. ეხლა მოდით დავხატოთ უშუალოდ snake-ის სვლადი, ანუ ეს რა სვლადებიც გავაკეთეთ იდეაში, ამის მიხედვით დავაგენეროთ და segment array-ში შევინახოთ, რადგან შემდეგ ყველაფერზე ერთად წვდომა გქონდეს. ნუ ამისთვის შეგვიძლია გავაკეთოთ რა თქმა უნდა for ციკლი, let i, რომელიც უდრის 0-ს და ეს i ნაკლებია აი ამაზე, ანუ 20-ზე. i გაიზარდოს 1-ით. ოკეი, აი ამ for-ში უკვე შეგვიძლია დავიწყოთ უხეშად რო ვთქვათ ხატვა. ხო და აქ შევინახოთ ეგეთი რაღაცა document წერტილი create element, ოღონდ create element-ი არა და create element ns-ი, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომელიც ტრადიციული create element-ისგან განსხვავებით, რომ შეგვიძლია namespace-ი გადავცეთ, ამ შემთხვევაში namespace-ი იქნება w3 org-დან აღებული აი ეს SVG-ის namespace-ი და ამ შემთხვევაში ტეგი იქნება წრე, რა თქმა უნდა. და ეხლა ამას უნდა გადავცეთ ატრიბუტები, ნუ პირველი radius-ი, ამისთვის პირდაპირ აქედან შეგვიძლია გამოვიძახოთ set attribute-ი,
რადიუსი აღინიშნება ჩვეულებრივად არით და მოდით რადიუსი იყოს 8. შემდეგ ფერი გვჭირდება, ამიტომ იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ, უბრალოდ რადიუსის მაგერად გავაკეთოთ fill, fill განსაზღვრავს თუ რა ფერი კონდეს და რადგან ჩვენ გვინდა, ასე ვთქვათ, ყველას ეს გაყოლებაზე RGB ფერი კონდეს, რადგან უფრო ლამაზი იყოს, გავაკეთოთ ეგეთი რაღაც, გამოვიყენოთ ლიტერალები, აი როგორც hex code და RGB, რაღაც მსგავსი არის HSL-ი, რომელიც RGB-ს გარდაქმნის. აქ უკვე ლიტერალები შეგვიძლია გავაკეთოთ. მოდი თვითონ iterატორი გამრავლებული და მე ხელითვე შეგვიძლია 100% და 50% alpha. აი ეს უკვე დააგენერირებს, ასე ვთქვათ, RGB ფერებს, რომელიც თითო გადაეცემა 20-ვე, ასე ვთქვათ, ტანს უხეშად. ეს უკვე SVG-ში უნდა ჩავსვათ, ამიტომ SVG-დან გამოვისახოთ append child მეთოდი და ჩავსვათ აი ეს ჩვენი წრე. და ეხლა ეს ყველაფერი დავფუშოთ აი ამ array-ში, ამიტომ და შევქმნათ ესეთი ობიექტი L-ი, იგივე ელემენტი X-ი და Y-ი. ნუ ელემენტი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა წრე იქნება. X-ი იყოს default-ად 300, ხოლო Y-ი 100. ეხლა ეს შეგვიძლია დავასეივოთ და რო დავარეფრეშოთ, აი აქ გამოჩნდა ეგეთი რაღაც, რაც წესით ბოლომდე არ ჩანს. აი ეხლა რო დავაინსპექტოთ და ვნახოთ, აქ არის აი SVG-ში უკვე წრეები ჩაიყარა იმ ლუპის მიხედვით, რომელსაც ყველას აქვს განსხვავებული ფერი, უბრალოდ X პოზიცია აქ ერთი იგივე და ერთმანეთს გადაფარებულია და იდეაში ეს წრეები ჩვენ JavaScript-ით ჩავსეტეთ, რომელსაც ნუ რადიუსი ერთნაირი აქვს, მაგრამ ფერები განსხვავებული. ეხლა უნდა შევცვალოთ პოზიციები. მოდი ეს დავაკომენტაროთ, რომ draw snake, რომელიც იდეაში ბოლომდე კარგად არ არის, მაგრამ ამას ამომუშავებთ და შემდეგ ფუნქცია გვჭირდება animate ფუნქცია, რომელიც უსაშუალოდ გაეშვება. const animate აი ესე და ასევე time-ის ცვლადი let t, რომელიც default-ად არის 0, გავდით 0.5, უпростоრად 0.05, ასე ვთქვათ, წამით და ეხლა უკვე შეგვიძლია დავიწყოთ პოზიციების, ასე ვთქვათ, შეცვლა, რომელიც მოგცემს საბოლოო ჯამში ამ ანიმაციას. პირველ რიგში მოდი აქ დავწეროთ follow-ის ფუნქცია, რადგან თითო წრე პროპორციულად გაყვეს ამ snake-ის bot-ს, ამისთვის შეგვიძლია დავაკომენტაროთ, რომ follow to head, შევქმნათ head-x ცვლადი, head-x pass plus ist, რომელიც გავზარდეთ და გამრავლებული 40-ზე. Y-ის შემთხვევაში ცოტა სხვანაირად დაგვჭირდება. ამ შემთხვევაში Y-ი იყოს იგივე, ოღონდ ის მაგივრად გამრავლებული math, უпростоრად math ჩაშენებული ობიექტი და მოვიღოთ სინუსი და ამ სინუსში გადავცეთ t, იმიტომ რომ აი ზუსტად აი ეს ნაწილი რო გაკეთდეს, ამას სინუსის გარეშე ვერ იზამ, იდეაში იზამ, მაგრამ ჩაშენებულია უკვე JavaScript სინუსი, ამიტომ შეგვიძლია გამოვიყენოთ. და segment-იდან პირველ ელემენტს წერტილი x, აი აქ რა ობიექტით შევქმნით. მივანიჭოთ, ნუ რა თქმა უნდა, head-x-ი და y შეგვიძლია მივანიჭოთ head-y-ი. ეხლა უნდა გავწეროთ კოდი, იმიტომ რომ თითოეული წრე გაყვეს თავს, ამისთვის ნუ რა თქმა უნდა for-ი დაგვჭირდება, each body part follow to head. და კომენტაროთ აი ესე for i ნაკლებია segments წერტილი length-ზე i გაიზარდოს. აი, იდეაში segment-ის, ასე ვთქვათ, array-ის დავუვლით ეხლა ამ for-ით. პირველ რიგში გვჭირდება წინა ელემენტი რო დავიჭიროთ, რადგან მაგაზე ყველა ვარიანტში დაგვჭირდება манипуляცია, ამიტომ რაღაც სვლადი შევქმნათ prev, ანუ წინა ელემენტი, ეს უდრის segment is -1 და ამჟამინდელი, ასე ვთქვათ, ელემენტი, რაღაც car, იქ შემოკლებით current segments, ჩვეულებრივად i. ეხლა უნდა შევქმნათ სვლადი, რომელიც უშუალოდ მობრუნებულ, ასე ვთქვათ, პოზიციას დაიჭერს, ნუ ეს უნდა იყოს const წინა, ასე ვთქვათ, წინას x გამოკლებული ახლანდელი x-ი, რომელიც უდრის წინას y-ს გამოკლებული ახლანდელი y-ი. და ეხლა გვჭირდება კუთხე. const angle, რომელიც უდრის math-დან და რომელსაც გადაეცემა dy-ი და dx-ი. Pattern არის math-ში ჩაშენებული მეთოდი, რომელიც აბრუნებს radius, ორი პარამეტრის radius, რომელსაც აი აქ გადავცემ. უпростоრად current x-ი უნდა გახდეს წინას x გამოკლებული math წერტილი კოსინუსი და აი ეს ამან რაც დააბრუნა ეს გადავცეთ აქ. ხოლო current y-ი, ნუ იგივეს უბრალოდ ეს იქნება y-ი და კოსინუსის მაგრად, რადგან y-ზე ასაუბარი გვჭირდება სინუსი. და ნუ რა თქმა უნდა გამრავლებული spacing-ზე.
ნუ ეს ფუნქცია არ გვაქვს გამოძახებული, ამიტომ უნდა გამოვიძახოთ და უნდა გამოვიძახოთ window animation request frame-ში, როგორც წინა მაგალითზე გავაკეთეთ. ამიტომ იდეაში სადღაც აი აქ შეგვიძლია დავწეროთ window.request animation frame და animate-ი გადავცეთ. და animate-ი ასევე უნდა გამოვიძახოთ ფუნქციის გარეთ, სადღაც აი აქ. კარგი, ნუ მოძრაობა არ ხდება, იმიტომ რომ უშუალოდ წრეებს ჩვენ აქ არაფერს არ ვუცვლით, მიუხედავად იმისა, რომ აი ეს ნაწილი დავწერეთ. ამიტომ ეხლა უნდა დავწეროთ, ანუ ჩათვალეთ იდეაში ის პოზიციები, რაც გავაკეთეთ, იცვლება, მაგრამ უშუალოდ HTML ელემენტის წრეს არ ვუცვლით, ანუ არ ვსეტავთ ამათ. ამიტომ საკმარისია ეხლა ამის ჩასეტო გავაკეთოთ და ის ანიმაციის ლოგიკა, რაც აქ დავწეროთ, ჩვეულებრივად იმუშავებს. ამისთვის გავაკეთოთ ეგეთი რაღაც. ნუ მარტივი for-ი გავწეროთ, custom iterატორი არ გვჭირდება, const რაღაც s-ი of segment-იდან. Ups. აი ესე. C-დან ამოვიღოთ element, ანუ ის element, ასე ვთქვათ, ობიექტი, რაც აი აქ შევქმნით, რომელშიც ინახება წრე და set attribute-ით გადავცეთ cx-ი, უпростоრად string-ად და მეორე ატრიბუტად უკვე მნიშვნელობა ამ შემთხვევაში C-დან ამოღებული x-ი. ნუ იდეაში აქვეა თავის მნიშვნელობა, რასაც შემდეგ ვუცვლით აი აქ. და იგივე გავაკეთოთ y-ზე. y და sy. უსასრულო ეფექტი რო შევქმნათ, მაგრამ სანამ უსასრულო ეფექტს შევქმნით, ვალა, დავასეივეთ და ესეც ჩვენი ანიმაცია. იდეაში თითქმის ის არის, რაც მინდოდა, მაგრამ ამის უსასრულო ეფექტისთვის დავწეროთ აქ ლოგიკა finite effect to head x-ი მეტია აქედან აქ საინტერესოა რამდენია. ახლობით 618, მოდი 500-ზე გავაკეთოთ. თუ head x-ი მეტია, კაი, მოდი 600 იყოს, 600-ზე, ამ შემთხვევაში t გახდეს 0 და ყველაფერი დაიწყება თავიდან. და მგონი ეგ არის. ეგ არის ჩვენი snake-ის ანიმაცია და როგორც თავიდანვე დავსახეთ, გვაქვს აი ესე წრეები, ფერებია ესე გადავანაწილეთ, აი ამ კოდის საშუალებით. და სწორედ აი ამ ხაზის ანიმაციაზე ვსაუბრობდი, რომ უკვე საქმეში ერთვება SVG, იმიტომ რომ ბევრი დივებით ეს უკვე ისეთი კარგი არ გამოდის რა. და ესე ჩვენი მარტივი SVG ანიმაცია. როცა უკვე ძალიან კომპლექსურ თემას ეხება SVG-ის ანიმაციები, მაგალითად რაღაც პერსონაჟია, რომელიც ეკავს პირობითად, ეხა ამის თითო აი აქ წერა სული მარაზმი იქნება, ამიტომ აკეთებენ ეგეთ რაღაცას, თვითონ აი ამ ცეკვის დაუშვათ ანიმაციას, რომელიც SVG After Effects-ში აკეთებენ. After Effects აქვს ეგეთი მარტივი ფუნქცია, რომ ეს ყველაფერი დააგენეროს JSON-ად და ამ JSON-ში უკვე ჩამოწერილია ყველა ის პოზიცია, რომელიც რა მომენტში რა უნდა გააკეთოს და JavaScript-ში მარტივი ფუნქციის გაწერით და ამ JSON ფაილის დაიმპორტებით უკვე JavaScript-ი ავტომატურად იმეორებს იმ პოზიციებს, ამიტომ ხელწერა აღარ გვიწერს. მაგრამ ისეთი მარტივი ეხლა ნუ თლად მარტივი არა, მაგრამ ესეთ basic ანიმაციები უკვე შეგვიძლია თვითონ JavaScript-ში ვწეროთ. და ამით უბრალოდ მინდოდა იმის თქმა, რომ JavaScript-ის მხარეს ჩვეულებრივად ხდება ეს ყველაფერი SVG-ზე, ასე ვთქვათ, ნებისმიერი манипуляცია. კარგი, იდეაში ყველა შესაძლო ანიმაციების პრინციპი განვიხილეთ, რაც შეგვეძლო გაგვეკეთებია უშუალოდ DOM-ში. საბოლოო რჩევას მოგცემთ, რომ არსებობს ესეთი ბიბლიოთეკა GSAP, ეს არის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი ბიბლიოთეკა, რომელიც საშუალებას გაძლევს სწორედ ანიმაციები აკეთო DOM-ში და ეს ყველაფერი გააკეთო მარტივად. იმიტომ რომ აი ამ ბიბლიოთეკაში უკვე წინასწარ არის ჩაშენებული ისეთი მეთოდები, რომელიც გაძლევს საშუალებას გააკეთო DOM-ზე ან SVG-ზე ნებისმიერი манипуляცია და იყოს საკმაოდ smooth-ი. აქვს ამას რაღაც ფასიანი ვერსიებით, მაგრამ უფასო ვერსიებით და ასევე უფასო პლაგინებით შეგიძლიათ გადახედოთ, ნახოთ მაგალითები GSAP-ზე რა არის გაკეთებული და თუ DOM-თან მოგიწიათ ანიმაციების გაკეთება, სასურველია რომ გამოიყენოთ აი ეს გენიალური ფრეიმვორკი. ჩვენ უნდა განვიხილოთ მარტივი ანიმაცია, keyframe-ების გამოყენებით როგორ გავაკეთოთ CSS-ი, DOM-ის ანიმაციები როგორ გავაკეთოთ JavaScript-ით, ოდნავ უფრო კომპლექსური თუ SVG-ზე როგორ გავაკეთოთ манипуляცია და რა ხდება თუ ამაზე კომპლექსური ანიმაცია მოგთხოვეს, აი საუბარია რაღაცა დაუშვათ ცეცხლის ეფექტზე, პარტიკლებზე, რაღაც ქახალდის დაკუჭვის ეფექტზე და რაღაც ასწავლებზე. ამ შემთხვევაში DOM-ი უძლურია, იმიტომ რომ DOM-ს არ აქვს მაგხელა პერფორმანსი, რომ მსგავსი ეფექტები გააკეთოთ და საქმეში ერთვება Canvas-ი. Canvas-ი ეს არის გრაფიკული გამოსახულება, სადაც შეგიძლიათ ნებისმიერი გრაფიკული გამოსახულება გამოიტანოთ და ნებისმიერი სახის ეფექტი და манипуляცია გააკეთოთ. მოდით ახლა განვიხილოთ მარტივი მაგალითი და Canvas-ში შევაწყოთ
პარტიკლების სისტემა, აი ჩათვალეთ რაღაც წერტილები, ატომები, რომლებიც ეს ქაოსურად დარბიან და ერთმანეთთან ხაზებით კონექტდებიან. ალბათ ბევრგან გინახავთ ეს ანიმაცია და მოდით ავაწყოთ ეს ბიბლიოთეკის გარეშე და ნუ მერე გაჩვენეთ ბიბლიოთეკებსაც, რომელიც Canvas-ში ასე ვთქვათ გამოიყენება. ხო, გაითვალისწინეთ ის, რომ Canvas-ში დაისპექტება არ შეგიძლიათ, ანუ როცა აი აქ Canvas გამოიტან inspect element-ით რაღაც Canvas-ში ასე ვთქვათ დახატული ნებისმიერ ელემენტი ნახვა არ შეგიძლიათ, ამიტომ debugging-ი ოდნავ ჭირს. მაგრამ სამაგიეროდ შეგიძლიათ მიიღოთ უბრალოდ სასწაული ეფექტები. კარგი, ნუ CSS-ზე ისე იგი background-ი შევცვალოთ, overflow hidden იყოს, Canvas display block-ი უთხრათ წინასწარ და აქ დავიწყოთ წერა. პირველ რიგში უბრალოდ შემოვიტანოთ Canvas-ი, ამისთვის Canvas, ID იყოს Canvas-ი და დავხუროთ. პირველ რიგში ნუ გვჭირდება Canvas-ზე წვდომა, ამიტომ const Canvas უდრის document, წერტილი რადგან ID-ა get element by ID და გადავცეთ Canvas-ი. და უშუალოდ 2D ასე ვთქვათ ელემენტების დახატვა რო შევძლოთ, ამისთვის გვჭირდება რაღაც ვადი, სადაც მივუთითებთ get context 2D-ს, რომელიც უშუალოდ ნიშნავს იმას, რომ შეგვეძლოს რაღაც ელემენტების დახატვა უпроსტად JavaScript-ის Canvas-ში. ამისთვის, ნუ ამ ცვლად ხშირ შემთხვევაში SDX არქმევენ. მოდი არ დავარღვევ რაღაც ტრადიციას, ეს უდრის Canvas-იდან ამოღებული get context. აი ესე. კაი, პირველ რიგში რადგან responsive იყოს ამისთვის შევინახოთ Canvas-ის width და height-ი, კიდეში რაც უდრის window width და height-ს, იმიტომ რომ Canvas-ზე კონკრეტული ზომები არ მაქვს გაწერილი. ამიტომ Canvas წერტილი width-ი უდრის window წერტილი inner width, prostrate width და height-ი inner height. Height inner height. აი ესე. Okay, ეს შენახულია Canvas-ის width-სა და height-ს. უпроსტად height-ში. უпроსტად შენახული არა, უფრო ჩავსეტეთ, ასე ვთქვათ, ახლანდელი ბრაუზერის სიგრძე და სიგანე. თუ გინდათ ატომები უწოდეთ, ან წერტილები, ან ნამცეცები, ან რაც გინდათ, ამისთვის ნუ რა თქმა უნდა array დაგჭირდება, ამიტომ const particles, რომელიც default-ად უდრის რაღაც serial arrays და პარტიკლების რაოდენობა, რომელიც ასევე ცვლადში შევინახოთ და default-ად იყოს მოდით 100. num particles უდრის 100. მოდით დავიცვათ OOP-ის პრინციპი და რადგან Canvas-ზე ვწერთ, რადგან შედარებით კომპლექსური ასე ვთქვათ ანიმაცია, ბარემ კომპლექსურად და hardcore mode-ზე მივუდგეთ, ამიტომ გავაკეთოთ თვითონ particles კლასი. Particles შემოვიტანოთ კონსტრუქტორი და ავხსნათ ახლა ეს ჩვენი ცვლადები. ნუ პირველი this წერტილი x-ი გამრავლებული Canvas წერტილი width-ზე. ნუ აქ რა ხდება? რადგან ქაოსურად და რენდომულად უნდა მოძრაობდეთ, უბრალოდ math random-ი, რომელიც რენდომად აბრუნებს რიცხვს, გავამრავლე Canvas-ის, ასე ვთქვათ, სიგრძეზე, ანუ რენდომად დააბრუნებს 0-დან Canvas-ის სიგრძემდე რიცხვს. და ნუ იდეაში იგივე მინდა y-ზე. ასევე გვინდა vy-ი, this v უпроსტად x-ი უდრის math უпроსტად math წერტილი randoms თელი 5 და ეს ყველაფერი გამრავლებული 2-ზე. იგივე vy-ზე და რა თქმა უნდა radius-ი, this radius წერტილი random გამრავლებული 2-ზე. Okay, იდეაში ყველა ის ცვლადი გვაქვს, სადაც რენდომად გადაეცემა ის value-ები, რაც გვჭირდება თუნდაც დავხატოთ, ავამოძრავთ და ხაზის დაკონექტება გავაკეთოთ. ამავე კლასში შევქმნათ move ფუნქცია, რომელიც უშუალოდ რენდომად moves გაუკეთებს და აქ შეგვიძლია უთხრათ, რომ this პლუს ტოლი, ანუ გვერდ დავუმატოთ this წერტილი vx-ი. მოდით bounce-ის ეფექტით გავაკეთოთ, ანუ ბრაუზერის კედელს, აი ზევით მარჯვნივ აქ სადმე თუ მივა. უხეშად რო ვთქვათ, დაეჯახება შემდეგ პოზიციაზე რო გადაინაცვლოს. bounce effect. თუ x-ი ნაკლებიან ტოლი 0-ზე, ან x-ი მეტიან ტოლი Canvas-ის width-ზე, აი ეს იჭერს უსტათ ინიშნულობას მარცხნივ დაეჯახა თუ მარჯვნივ. vx-ი გამრავლდეს ტოლია, ანუ იგივე multiplication assignment-ი -1, არ ვიცი ეს ქართულად როგორ თქვა. და იგივე y-ზე ეს ეხება ამ ნაწილს და აი ამ ნაწილს. და უბრალოდ შეიცვლის პოზიციას რა. ანუ რაც მიდიოდა მაგალითად აი ამ მიმართულებით ეს წავაღოთ რევერსულად. ამ შემთხვევაში აქედან მარცხნივ, აქედან კიდე პირიქით და ნუ ეს ფორმულა ნებისმიერ მხარეს პროპორციულ მხარეს ედრება რა. ეხლა დავიწყოთ უშუალოდ ხატვა. კაი, მოვი გასაგებია. draw ფუნქცია გავაკეთოთ და ctx-იდან აი ამ ცვლადით ხდება რეალურად, აი აქედან ხდება ყველაფრის ხატვა. აი ესეთი ფუნქცია, რაც ნიშნავს იმას, რომ უკვე იწყებს ასე ვთქვათ
ხატვას, ოღონდ წინა ნაწილი უნდა გასუფთავდეს. ეხლა დავიწყოთ წრის ხატვა. წრის ხატვა ეგრე მარტივი არ არის კანვაში როგორც დომში, რაღაცა border radius 50% ან 100 პიქსელი და წრე გვაქვს. ეგრე მარტივი არ არის. რეალური წრის ფორმულა უნდა გადავცეთ, ამიტომ CTX arc პირველი პარამეტრი x-ი, ამიტომ this.x-ი, მეორე პარამეტრი y-ი, this.y-ი. მესამე პარამეტრი რადიუსი, რადიუსიც უკვე შექმნილი გვაქვს, this.radius-ი და შემდეგ ყველა ვარიანტი გვჭირდება p, ამიტომ method-დან ამოვიღოთ pi გამრავლებული 2-ზე. ეს არის იდეაში წრის ფორმულა, რომელსაც ფერი არ აქვს, ამიტომ ფერი მივცეთ ბოდით თეთრი. CTX-დან შეგვიძლია გამოიძახოთ fill style-ი, რომელიც უდრის დავუშვათ white და CTX-fill-ით უკვე მოხდება ამის, ასე ვთქვათ, გაფერადება. ამიტომ მოდით მოვახდინოთ თითოეული პარტიკლის გამოძახება აი ამ კლასიდან. თუ რამდენი პარტიკლი დაიხატოს, რომელიც აი ამ ცვლადში გვაქვს შენახული, num particles-ზე და i++. და ეხლა გამოიძახოთ ამ კლასიდან და იდეაში რასაც გამოვიზახებთ ამ კლასიდან უნდა ჩავფრშოთ აი აქ. იმიტომ რომ შემდეგ ყველა ელემენტზე ერთიანად გქონდეს წვდომა. ამიტომ particles.push და new keyword-ი, იმიტომ რომ კლასის ობიექტი შევქმნათ. particle და ნუ იდეაში არანაირი პარამეტრი აქ არ გვჭირდება. იდეაში რაც გვიწერია move-ში, ხო? კაი. რაღაც const animate ისევ რომელსაც ვეტყვით ეგეთ რაღაცას. CTX.clear rect ეს ფუნქცია არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კანვაში თუ რამეს ვხატავთ და რამეს მომოძრავებთ, კვალს სტოვებს, ანუ ჩათვალეთ რაღაცა ისე ფუნჯით რო გააფერადო, ამიტომ წინა თუ გვინდა რომ გაკლიარდეს და მართლა გამოძრავდეს, ვიყენებთ clear rect, რომელსაც ასევე პარამეტრები გადაეცემა. ეს არის ნუ x-ი, y-ი, 0 და შემდეგ არის width-ი და height-ი და ნუ ამ შემთხვევაში ყავს canvas.width-ი და canvas.height-ი. დავიაროთ თითოეული პარტიკლებში რაც ავფუშეთ აი აქ კლასის ობიექტი და გამოიძახოთ move და draw-ი, რადგან რეალურად ვიზუალურად ვიხილოთ, იქნებ რაღაც არსტორად მიწერია და იხატება თუ არა საერთოდ. ამიტომ ვაკეთებთ ეგეთ რაღაცას, particles for each შეგვიძლია გამოვიყენოთ, for each p შემოკლებით იგივე particles და ნუ p-დან გამოვიძახოთ move და ასევე p-დან გამოვიძახოთ draw. რა თქმა უნდა, ეს animate-ი გვჭირდება window request animation frame-ი, ამიტომ window.request animation frame-ში გადავცეთ animate-ი და ასევე animate-ი გამოვიძახოთ აი ამ ფუნქციის გარეთაც. Voila, და ჩვენ გვაქვს for each-ის type error-ი. იმიტომ რომ უბრალოდ არასწორად გვიწერია for each, აი ესე. თქვენ ხედავთ ხო ამ სილამაზეს? ეს არის ჩვენი პარტიკლები. საკმაოდ ლამაზად გამოიყურება, იმიტომ რომ ქალსურად მოძრაობენ, რაც კედლებს ეჯახებიან, ბოუნს აკეთებენ და საკმაოდ ლამაზი სანახავია. მაგრამ ეხლა დაგვშა ერთი დეტალი, რასაც დაკონექტებას ვეძახით, ანუ უშუალოდ აი ახლოს რო ჩავალთ რაღაცა ისეთი ხაზი რო გაიაროს, რაც რაღაც თითქოს ამეცნიერო სინემაციური ანიმაციის ან ატომების რაღაც ეფექტ ქმნის. ამისთვის შევქმნათ რაღაც ფუნქცია აქ const connect particles. და დავიწყოთ ეგეთი რამის წერა. პირველ რიგში გვჭირდება ყველა პარტიკლებზე წვდომა, ამიტომ for let e უდრის 0-ი ნაკლებია for-ში for-იც დაგჭირდება, იმიტომ რომ კიდევ შიგნით კლასის შიგნით რაც არენდერდა იმ პარტიკლებს მივწვდეთ, ამიტომ for უბრალოდ is+1 და აი ეს უკვე ის წერტილია, სადაც თითოეულ ორს მივწვდებით და ახლა უნდა გავთვალოთ დისტანცია, სადაც აი connect lines გავაკეთებთ. უბრალოდ connect lines დავხატავთ. ნუ გვჭირდება dx-ლადი dy ის სადღაცა იმ მსგავს პრინციპს სადაც ვიყენებდით const dx იგივე dy-ზე ეს არის ჩათვალე ორი ახლოს გავლილი პარტიკლის ფორმულას ვწერთ ახლა უბრალოდ აქ იქნება y აქაც იქნება y და ამ ცვლადსაც ექნება dy და ახლა გვჭირდება dist math sqrt აბრუნებს კვადრატულ ფესვს აი ამ პარამეტრებიდან რასაც გადავცემთ იდეაში
ჩვენ გვჭირდება dx აქ არასდროს მეწერა dx-დან და dy-დან. და სწორედ ეს კვადრატული ფესვი დაგჭირდება იმისთვის, რომ აი ეს ლაინი ორ შორის სიმეტრიულად გავავლოთ. და აქ შეგვიძლია დისტანცია ჩვენვე განსაზღვროთ, ეს იყო სადღაც ალბათ 1000, ამიტომ dist-ი ნაკლებია. პროცენტად 1000 კი არა, 100,000 ძალიან ბევრია. და დავიწყოთ ახლა ხატვა. ხატვა იდეაში ეს ყველა ვარიანტში. ეს არის stroke style, სადაც გადავცემთ ასე ვთქვათ RGB codes, რომელიც არის თეთრი, ანუ red, green, blue და alpha-ში გადავცემთ აი ესეთ ფორმულას, იმიტომ რომ fade effect-ი უნდა მიიღოს, ანუ როცა მიუახლოვდეს fade-ით გაიზარდოს ლაინი, ხოლო რო გაშორდება fade-ით გაქრეს, იმიტომ რომ ლამაზი ეფექტი შეიქმნას. ამას კიდე განსაზღვრავს alpha-ს. alpha, ანუ RGB-ის ბოლო ელემენტი. line width-ი, ანუ თვითონ stroke-ის, ასე ვთქვათ, სისქერამდენი იყოს, ეს იქნება 1 და შემდეგ გვჭირდება დამატებით move to და line to. ხა რასაკეთებს move to არის შეშენებული ფუნქცია, რომელიც უშუალოდ საწყის წერტილის, ასე ვთქვათ, გამოძრავებას გულისხმობს და გადაეცემა ორი პარამეტრი x და y. line to არის უშუალოდ აი გავლების ეფექტი რო გაკეთდეს და ამას საც იქივენერად გადაეცემა x და y. და stroke-ი უკვე საბოლოოდ ხატავს ამ lines. და animate-ში სადაც აი ამ ყველაფერს გავაკეთებთ, ასევე გამოვიძახოთ ეს connect particle ფუნქცია, ეხლა დავასეივებ და ვნახოთ იმუშავებს თუ არა. და გვაქვს error-ი. Number is not defined. არასწორად დავწერე ისევ? Okay. Story როგორ არის? Okay. აი აქ გვიწერია არასწორად. და stroke style გვიწერია კიდე არასწორად. Nice. კაი, იმიტომ რომ აქ ზედმეტი stx-ი გვიწერია. Voila. ესეც ჩვენი ჩაფიქრებული რაღაც ქაოსური პარტიკლების ანიმაცია, რომელიც არ ვიცი, sakmavd lamazat გამოიყურება, სტაბილური იდეაში 60 FPS-ი მეტია, იმიტომ რომ მე ხარ 144 Hz-იან მონიტორზე და ეხა FPS counter-ი რო გამოვთვალოთ, საკმაოდ დიდი counter-ი იქნება, იმიტომ რომ დიდად ეს ხა არ გრუზავს. და ხო, დასასრულისთვის გეტყვით იმას, რომ გაითვალისწინეთ, ნებისმიერი დომის ანიმაცია მუშაობს CPU-ზე, ანუ უფრო პროცესორს აწვება, იმიტომ რომ დომი მთლიანად CPU-ზე მუშაობს, ხოლო როდესაც ანიმაციას ვაკეთებთ ასე ვთქვათ canvas-ზე, რადგან ეს გრაფიკული გამოსახულება პირდაპირ GPU-ზე მიდის დატვირთვა. რა თქმა უნდა, არ გაგიშვებთ ისე, რომ არ გითხრათ საუკეთესო ასე ვთქვათ 2D canvas-ში სამუშაო ასე ვთქვათ ანიმაციებისთვის კარგი framework-ი, ეს არის Pixie.js-ი, საკმაოდ ცნობილი და პოპულარული ასე ვთქვათ canvas framework-ი, სადაც არის რაღაც სასწაული ანიმაციები შეგიძლიათ გააკეთოთ და ის მეთოდები, რასაც წეგან ხელით წერდით, რაღაც line-ის გავლება და რაღაცა უკვე ჩაშენებულია და არ ვიცი, ნებისმიერი ასე ვთქვათ ფანტაზიის გასახანი შეგიძლიათ იპოვოთ აი ამ ასე ვთქვათ framework-ში. თუ შენ ეს ვიდეო ნახე, შენ უკვე ყველაფერი იცი ანიმაციების შესახებ, თუ რა გზები არსებობს, რომ გააკეთო ანიმაცია ვებში. შენ იცი ყველა მიდგომა და უკვე იცი რომელი ანიმაციას ასე ვთქვათ, რომელი მიდგომით მიუდგე. თუ ვიდეო მოგეწონა, გთხოვ რომ გამოიწერო არხი, დალაიქე ვიდეო, ეს დაეხმარება არხს. შემოგვიერთდით Discord server-ზე და შევხვდებით მომავალ ვიდეოში.